აჯარის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა 8 საკითხი განიხილეს. მნიშვნელოვანი ნაწილი პირველი კვარტლის ანგარიშის წარდგენას დაეთმო. მთავრობამ დღესვე მხარი დაუჭირა აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს 2016-20 წლების სოფლის განვითარების სტრატეგიას. კიდევ 8 საკითხებზე გამახვილდა ყურადღება. სხდომას თამარ კიკნაძე ესწრებოდა. Თავრობა მაჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს 2016-2020 წლების სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია დაუმტკიცა. ევროკავშირის მხარდაჭერით შექმნილი დოკუმენტის მიხედვით შეიკრება საწარმოო ჯაჭვი, რომელიც სოფლის მეურნეობის პროდუქციას არამხოლოდ მოიყვანს, არამედ გადამუშავება რეალიზაციასაც უზრუნველყოფს. უკვე შერჩეულია მუნიციპალიტეტებით, საიდანაც 4-წლიანი გეგმის განხორციელება უნდა დაიწყოს. მიმდინარე წელს შერჩეული იქნა ორი რაიონი, ეს გახლავთ ქედისა და ხულოს რაიონი, სადაც თითოეულ რაიონში 2 მილიონი ევროს დაფინანსება აქვს გათვალისწინებული ევროკავშირს. არამარტო სოფლის მეურნეობის განვითარებას, ეს სტრატეგია მოიცავს სოფლის პირობების დაახლოებას, სიღარიბის დაძლევას, სოფლისა და ქალაქის გათანაბრებას. 2016 წლის პირველი კვარტლის ანგარიში წარადგინა აჭარის ჯანმრთელობის, შრომისა და სოციალური დაცვის მინისტრმაც. ნუგზარ სურმანიძის განცხადებით, სამინისტრომ ბიუჯეტი წლის პირველ კვარტალში 96%-ით შეასრულა, რაც იმით არის გამოწვეული, რომ ბენეფიციართა ნაწილი მკურნალობას მეორე კვარტალში დაასრულებს. ბიუჯეტი ვერ დაიხარჯა შემდეგ პროგრამაში. ერთადერთი პროგრამა, რომელიც ჩვენ არ ამოქმედეთ პირველ კვარტალში, ეს ახალი ეკომიგრანტებისათვის საცხოვრებლის შეძენის პროგრამა, 3 მილიონი მისი ღირებულება. პირველი კვარტალი ჩვენ გათვლილი ჰქონდა იმ სამართლებრივი ბაზის მოსამზადებლად, რომელიც ჭირდება ამ პროგრამის განხორციელებად, მიღებული იქნა მთავრობის დადგენილება მასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ჩვენ მოიპოვეთ უფლება, ქონოდა წვდომა საქართველოს სტოლთა გასახლების სამინისტროს ერთიან ბაზასთან, სადაც ჩვენი ბენეფიციარები არიან რეგისტრირებულები. მასალები დასაზუსტებლად გადაიგზავნა მუნიციპალიტეტს. იქიდან მასალების შემოსვლის შემდეგ ჩვენ უკვე გავცემთ ნებართვებს საცხოვრებლის სახლის შეძენას. ნუგზარ სურმანიძე მთავრობის წევრთა მხარდაჭერით კიდევ ერთი კომისია შექმნა. ჯგუფმა აჭარის საზღვრებში სტიქი დაზარალებული ოჯახების დახმარების საკითხი უნდა გადაწყვიტოს. ეკომიგრანტი ოჯახები გაიყო ორ ჯგუფად. პირველი ეკომიგრანტი ოჯახი, რომელიც ეკომიგრანტია და საჭიროების განსახლება სხვა რეგიონში, ვინაიდან მისი საცხოვრებელი ტერიტორია მისის ნაკვეთი გამოსადეგარია ახალი სახლის მშენებლობისათვის ან გადატანისათვის, და სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახები, რომელთა ადგილზე შეიძლება დამაგრება ახალი საცხოვრებლის მშენებლობით იგივე ტერიტორიაზე ან აღდგენის სამუშაოებით იმ სახლისაც, რომელშიც ის ცხოვრობს. შენიშნა თავად მინისტრსაც აღმოაჩნდა, თუმცა ხარვეზებს ელექტრონულ ტენდერებს უკავშირებს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრი. მშენებლობა რეაბილიტაციისთვის სამთვის პერიოდი არ არის დამოუკიდებელი, მაგრამ სამინისტროში კონკრეტული პრობლემები რომეთი ქონდა, რომელიც დაკავშირებული იყო შესყიდვების თემასთან. ნუ რაღაც პროგრესი ამ კუთხით გვაქვს, მაგრამ ალბათ კიდევ იქნება სამუშაოები შესატარებელი. თავრობის თავმჯდომარემ სხდომაზე ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით სიახლეების შესახებ ისაუბრა. ცნობილი გახდა, რომ ბულვარის პერიმეტრზე მორიგე სამედიცინო დახმარების ავტომანქანა იმოძრავებს, რომელიც დედაქალაქიდან ივნისში ჩამოვა.